მოგესალმა ვიდგოგე თივიზემ, ცოტა ხნის წინ მომღერალმა ეკა კვალიაშვილმა, რომელსაც ავტოიმუნური დაავადება გაფანტული სკლეროზი აწუხებს, საზოგადოებას დახმარებას თხოვა. როგორც ამბობს, უფინანსობის გამო წამის წყიდვა უჭირს. ვარსკვლავმა რუსთაველის თეატრში საქველმოქმედო კონცერტიც გამართა. იმედოვნებდა, იმდენ ფულს მოაგროვებდა, რომ სხვა დაავადებებსაც უწილადებდა, მაგრამ სამწუხაროდ მცირე თანხა მოგროვდა. სამაგიეროდ მომღერლის მიმართ ბევრი ნეგატიური კომენტარი დაიწყო. სურპილოდ მსგავსი საქველმოქმედო საღამო ეკა კვალიაშვილის დასახმარებლად 6 წლის წინ გაიმართა. იმ პერიოდში ახალდადგენილი ჰქონდა ეს რთული დაავადება და ფული გამოკვლევებისათვის სჭირდებოდა. მაშინ ხალხმა ეკას 80,000 ლარზე მეტი გადაურიცხა, თუმცა მომღერლამდე ამ თანხის დაახლოებით მესამედი მივიდა. ახლანდელ საქველმოქმედო საღამოზე კი ეკა საუბრობს. საღამომ ფანტასტიურად ჩაიარა და ძალიან დიდი მადლობებიც გადავიხადე. მამუკა ჩარკვიანი მოვიდა, ეკა კახიანი, მაია ჯაბუა, ჯემოლ სეფიაშვილი, ლაშა ღლონტი. სამწუხაროდ ჩემმა ნუკამ ვერ იმღერა. ყელი ჰქონდა საშინო მდგომარეობაში, სხვებს რომ არ გადასდებოდა, იმიტომ არ მოვიდა. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას უხდი ჩემს მეგობრებს და კოლებებს გვერდში დგომისთვის. უზომოდ მომნატრებია სცენა, სიმღერა, ჩემები. მადლობა ერო, ვინც გულთან მიიტანა და მიიტანს ჩემ ჯანმრთელობის მდგომარეობას. მადლობა რუსთაველის თეატრს. ამ ქვეყანაში დაუფასებლად გრძნობ თავს, როგორც მომღერალი, როგორც ხელოვანი. ეს ყველაფერი სირცხვილია. თათრულ სიმღერებს მღერიალ ქართულ ენაზე. აქამდე დავიდა ჩვენი გემოვნება. ყველას მოუმართოს ღმერთმა ხელი, მაგრამ ჩემგან შორს არის ასეთი რამ. სხვაგვარად კი ვარ ვქაჩავ, ჩემთვის არაფრით შეიძლება ნერვიულობა. სოციალურ ქსელში ისეთ კომენტარებს მიწერენ, ეს ცუდი ენერგეტიკაა, რომელიც პირდაპირ ურტყავს ადამიანს. ამ ქალმა შეგჭამაო წერენ, ჩემი მეგობარი მეუბნება, მოდი რა ახლა ჰიტები გააკეთეო, სულ ახალი არ არის, რასაც აქამდე ვაკეთებ, კონცერტი არ მქონია. 2003 წლიდან რომ დაიწყო დაბლოკები, იმდენი ნერვიულობა და გაჭირვება გამოვიარე. ლოს-ანჯელესში მეპატიჟებოდა ერთი პროდიუსერი, სიმღერაც კი მაჩუქა. მაშინ სხვანაირად იყო თბილისი და ვერ წარმომედგინა ჩემი თავი სხვაგან. სხვა მუღამი ჰქონდა ამ ქალაქს. ახლა სულ ეკლებზე ვზივარ ხალხის სიყვარულს, ყოველთვის გრძნობ, მაგრამ თულია აქ რაღაც გააკეთო. წელიწადში მხოლოდ ორ კონცერტში რომ მიიღებ მონაწილეობას, დათან ამის ფასაც ისე დაიწია, რომ სამარცხვინო თანხამდე დავიდა. ორ კონცერტში აღებული ფული სადამდე უნდა გეყოს. გავიგე, რომ ოკუპანტ ქვეყანაში კორპორატიულ საღამოებზე 50,000 ევროდან ზემოთ იღებენ და სიმღერებით ძვირიღირს. მეც და ნუკასაც გბლოკავენ, თუ მივაგენი იმ ცფიერს და შხამიანს, რომლისგანაც იზრდება ეს ყველაფერი, მიგნებულიც მაქვს და თუ დავამტკიცე, რომ ეს ასეა, უნდა მიფრთხილდეს. ლოიალური ადამიანი ვარ, მაგრამ წყობილებიდან თუ გამომიყვან მტერს, ამბობს ეკა კვალიაშვილი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა ტივი და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.